boy when he could come inside of my playpen, cause he looked like a superstar in the making. So I think that I'm going in for the taking. Hear through the grapevine that we could shoot a movie, he could do the taping. Boom, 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 pow, this thing be shaking. I ain't even try to find out who he dating. Cause I know he got a wife at home, but I need just a night alone. If you keep ახლა დრო გადავიდეთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე, რაც არის ისეთ ყველა გოგოს ძალიან აინტერესებს, მეთქმეტეს 21 საუკუნეში განსაკუთრებით პოპულარული გახდა უკვე საქართველოშიც ინფლუენსერობა. Და აი გოგოებს რომელიცაც ხუთი რჩევა, როგორ დაიწყოთ ნულიდან და გახდეთ წარმატებული ინფლუენსერი. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უცებად არის ნიშის სწორად არჩევა. Ано ნიშა არის ის მთავარი აზრი, რაზეც იქნება ზოგადად დაწყობილი ცელი შენი ბლოგი. Ну შეიძლება დამატებით რაღაცები გასახალისებლად ჩართო, მაგრამ ну ძირითადად უნდა გქონდეს ერთი მიმართულება, ჩემ შემთხვევაში მაგალითად მაკიაჟი ან ბიუტი. და აუცილებლად ეს ნიშა უნდა ერთჩოთ ისე, რომ გიყვარდეთ, ანუ ეს იყოს თქვენი ანუ საყვარელი პროფესია, საქმე, იმიტომ რომ თუ არ გიყვართ, მაშინ ადრე თუ გენ აუცილებლად მოგესწრებათ და აი მე მაგალითად 5 წელი უკვე რაც ბლოგერი ვარ და შეუძლებელია ღამის პირველ საათზე გაიკეთო მაკიაჟი, ამაზე გადაიღო ვიდეო, თუ შენ თვითონ არ ხსია. მეორე, რასაც ვთვლი, რომ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ მივცეთ სისტემატური ხასიათი, აი მაგალითად აგებოთ ჩემი YouTube-ის არქი, ხო? გარანტირებულად კვირაში ერთი ვიდეო აუცილებლად იტვირთება. Ну, შეიძლება ახანდახან ორიც აუტვირთავ, მაგრამ ну კვირაში ერთხელ აუცილებლად. აი როგორც მაგალითად გადაცემა არის, სატელევიზიო გადაცემა, როდის ყოველ ხუთშაბათს რაღაცა სად იქნება ეს ეს გადაცემა და აუცილებლად ყოლა ესე ველოდებით. აი დაახლოებით ესე უნდა იყოს შენ არხსეც, იმიტომ რომ ხალხი ელოდება, მოგეჯაჭვება. მოლოდინი უნდა შექმნა. კი, ბევრის გამსმენია, რომ რაღაცა რო დაიწყებენ, დაუშვათ გადაიღებენ ორ ვიდეოს და რო ვერ არ უნდა მივცეთ შედეგს, გონიათ რო აი არ გამომივიდა. არა და ანუ იცი როგორ არის YouTube-ი, შეიძლება უცებ ასე ვთქვათ, გაგივარდე ერთი ვიდეო და იმან მოგიყვანა ძალიან ბევრი ხალხი, ძალიან ბევრი ნახვა და მე ამის გახდი ძალიან პოპულარული. მაგრამ ალბათ ძალიან იშვიათად ხდება. ხო, ესეთი რაღაცები იშვიათად. ხო, ანუ ძირითადად ხა თუ გოგო TikTok-ის ამბავია, TikTok-ის, მაგრამ არის ხო და შეიძლება ეს ერთი ქართველი YouTuber-ია, რომელსაც იმერად გაუვარდა ასე თქვა ვიდეო და დაახლოებით 7 მილიონამდე ნახვა ჰქონდა და ნუ ამან ძალიან ბევრი იყო ეს ვიდეო. უცნაურ ფაქტებზე აქვს და სხვათა შორის და ყველა ფაქტს მნიშვნელობა აქვს. აი მაგალითად ამ ვიდეოში ის ამბობს, რომ ქავერი იყო მთავარი, ქავერმა მიიზიდა ასე თქვა მაყურებელი და ამის გამო ქავერი დავაყენოთ. ქავერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შეიძლება ნები ხვალთან. შეიძლება. ხო, ეს იყო მეორე. ახლა მესამე რაც არის თვითგანვითარება აუცილებლად. ნებისმიერი სფერო არ აქვს მნიშვნელობა, რას აერჩევს შენს ნიშას, ყველა სფერო ვითარდება, ხო ესეა? თუნდაც მაკიაჟი, მაგალითად, ახლა უკვე ამ ბოლო პერიოდში სულ სხვა მაკიაჟის სტილი შემოვიდა მოდაში უფრო, თქვათ, ესეთი პასტელის ფერები, ბინვარე ფერები და მე ყოველთვის ვცდილობ რომ მივყვე ამ ტენდენციებს და ყოველთვის განვითარდე. აი შეიძლება საერთოდ არ გადავიღო იმაზე ვიდეო, მაგრამ ჩემთვის დავიწყე და ასე ვთქვათ პრაქტიკის გამო გავიკეთო მაკიაჟი და რაღაც მამუღამო ასე ვთქვათ ერთი რაღაც დეტალის დახატვა. და მე ვთქვათ ამაზე გადავიღო, აი ეს არის უკვე თვითგანვითარება, რაც აუცილებელია. ანუ საკუთარ თავზე მუშაობა ძალიან. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი მაქვს ნასწავლი ჩემით, ანუ არსად არ მისწავლია და არსად არ გამივლია არც კურსი და არაფერი, ჩემთვის სწავლა ყველაფერი, დღემდე ვსწავლობ, ანუ კიდევ ერთხელ ამბობ რა მოუწურავი ეს პროფესია და ვერი ყველაფერი ვიცი, იმიტომ რომ არიცი რა შემოვაუცებ და ხო, რა თქმა უნდა, იმას უნდა ისრება ტენდენცია და ყოველთვის საქმის კურსი უნდა იყო, ყოველთვის ფეხი უნდა აუბა და უნდა მიყვერეთ თავად. და კიდე ძალიან ისეთი მომენტი არის, როდესაც გონიათ, რომ აი იმისთვის რომ დაიწყო, იქ სადაც ხარ, დაუშვათ ამისთვის გჭირდება რაღაც ძალიან მაგარი ძვირადღირებული. უი, ამაზე უნდა მეთქვა უცი განათებები, რომელიც რეალურად მართლა ძალიან ძვირი ღირს და ასევე მე რეკ რაღაც განსაკუთრებული პროგრამების ცოდნა, რომ მე ეს ყოველფერი დაანოტაჟო და გონიათ, რომ ეს ყოველფერი თუ არ ექნებათ, ანუ ვერ მიახცევენ და ვერ დადებენ. ეხლა გეტყვი როგორ არის, ანუ პირველ რიგში გაჩნია რომელ პლატფორმაზე აპირებ ასე ვთქვათ აქტიურობას. აი YouTube-ს მაგალითად უყურს და ხარეს, აი YouTube-ზე ვერ დადებ ტელეფონის გადაღებულ. ან თუ დადებ ვერ გავარდება ასე ვთქვათ, ისე როგორც ვთქვათ პროფესიონალური კამერით. მაგრამ რა თქმა უნდა, ესეც არ არის შეუძლებელი, შეგვიძლია გადაიღო ტელეფონიდან, ან დაიწყო ტელეფონით, ვთქვათ
შეხედო თუ კარგად მიდის და გამოგდის და ხალხს ახმეწოს, მე როგორ ეს мотиваციაც იქნება, რომ თუნდაც ახალი კამერა შეიძლება. მეც ესე რა თქმა უნდა, ჩემი კამერით არ დამიწყია, მეგობრის კამერით ვიღებდი და მე რომ მივხვდი, რომ უკვე ხალხს დაინტერესება აქვს, მე ამას ძალიან პროფესიონალურად ვუყურებდი უკვე და ეს ის იყო, რასაც გავუყვებოდი. მე რა თქმა უნდა, მე შევიძინე, იცი როგორ დავიწყე, განვადებით გამოვიდანე კამერა. განოდებით შევიძინე ყველაფერი და ესე ავაწყე მთელი სეტი, რომელიც ახლა მართლა ძალიან დიდია. ხო, რა შეიძლება ინსტაგრამზე? ინსტაგრამი შეგიძლია თავისუფლად smartphone-ით, ასე ვთქვათ, მოხოდო. აი ძალიან მარტივად. იმიტომ რომ დღეს მით უმეტეს ახლა smartphone-ები ისე არის უკვე განვითარებული, რომ ძალიან ბევრი კარგი ფუნქცია აქვს. შეგიძლია იქვე ტელეფონშივე დამონტაჟო. არ გჭირდება პროფესიონალური პროგრამის ცოდნა და შესაბამისად არ არის ეს რაღაც ზისშუქი ტელეფონი. თვითონ მით უმეტეს ახლა ზისშუქი არის ძალიან მოდაში. ზისშუქზე გაკეთებული მაკიაჟები მაგალითად. Да, ну შეიძლება ring light-ი მაქსიმუმ, რომელიც ძალიან იაფია, მინდორში რო გაფუჭა და გადაიღო რაღაც ვიდეო, ძალიან საინტერესო და ისეთი მიმზიდველი არის და ტრენდინგია. კი, ამიტომ ამან არ შეგაშინოთ არავითარ შემთხვევაში, შეგიძლიათ დაიწყოთ smartphone-ით და თუ ხედავთ, რომ ნამდვილად ხალხისგან არის დიდი დაინტერესება და თქვენც თვლით, რომ ამას გავყვებით, მეორე უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ. თავიდანვე დიდი თანხის ჩადება არ არის, იმიტომ რომ ხო, შეიძლება მაინც 50-ზე ან გამართოს ან არა, მაგრამ ესეც არის თქვენზე დამოკიდებული. თავი ძალიან დანებდა. კი. თუ არ დანებდებით და ძალიან მოინდომებ, აუცილებლად გამართებს. ხო, ანუ თავი არის, რომ რო დავიწყებთ რაღაც პირობა მიცეთ საკუთარს, რომ არ გავჩერდებით და ბოლომდე მიყვებით და ნუ რეალურად შედეგს გამოიღებს იმ შემთხვევაში, თუ კარგ კონტენტს ვდებთ და საინტერესო ან რაღაც ღირებულ ვიდეოს ვიღებთ. და კიდევ ერთი მეხუთე ტრენდებზე მიყოლა, ასე ვთქვათ, რაც თვით განვითარებისგან განსხვავდება, აი მაგალითად TikTok-ი ავიღოთ, ხო? რომელიც არის ყველაზე ახალი პლატფორმა, რომელმაც ძალიან მიცეთ მოიპოვა პოპულარობა კარანტინმა. ხო, მით უმეტეს კარანტინი დაემთხვა და ყველა დავრეგისტრირდი და ვაქტიურობთ, მაგრამ აი თუ დაუკვირდები, სულ მცირე TikTok-ის მუსიკას რომ დაადო ვიდეოს, უკვე სხვანაირად პოპულარულია. ანუ TikTok famous მუსიკა რა დაადო, ხო ხდები? აი ამას გულისხმობ ტრენდებზე, ტრენდების აყოლასთან დაკავშირებით. თავიდან მეც არ ვიყავი TikToker-ი და რაღაც ისე არასერიოზულად ვუყურებ, მაგრამ მაინც თუ გინდა რომ ონლაინ სივრცეში იყო პოპულარული, ყველაფერს უნდა აყოლოს. სხვანაირად არ გამოვა. და კიდე მინდოდა მეკითხა, აი რამდენად ბევრი ადამიანთვის ძალიან დამსგონველია ის რაღაც კრიტიკა, კომენტარები, რომელიც გინდა არ გინდა, მგონია რომ ალბათ ყველგან იქნება, იმიტომ რომ ნუ ასე ყველასთვის მოსაწონი არ არსებობს, არც პროდუქტი, არც ადამიანი, არც საქმე და აი რამდენად მზად უნდა იყო ამისთვის და როგორ უნდა გადაიტანო, ან როგორ უნდა მიუდგე ისე რომ ამან არ შეგაფერხოს და რაღაც დაბრკოლება არ შეგიქმნას და ამის გამო რაღაც თვით შეფასების კომპლექსის უჩნდებათ ხოლმე, რომ აი რაღაც არ გამომდის და მოდი აღარ მინდა და აი როგორ უნდა გადალახო ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, უნდა იყოს კრიტიკისთვისაც მზად, იმიტომ რომ არასდროს, აი მართლა არასდროს არავინ და არაფერი რომ ყველას მოეწონოს. აი ეს თავიდანვე გაიფავისე. აი უფრო კარგი იქნება, რომ ცუცელოდოთ და მეორე კარგი რომ მოხდება, უფრო გაიხარება. აი ზუსტად კარგს, ძალიან კარგს არ უნდა ელოდო, იმიტომ კი არა რომ ცუდად უნდა განეწყო. იმიტომ რომ შემდეგ მოლოდინებმა არ დაგაწევინოს თანხმანი, ასე ვთქვათ. მე ესედაცხელი იყო ამ თელი ჩემი ბლოგერების მანძილზე, რომ მართლაც მოახერხა ხალხმა, რომ აი გამომიყვანა წყობილებიდან და ნამდვილად ერთი ეგამბა. ხო, იყო ერთხელ ესეთი შემთხვევა, როდესაც აი რასაც ქვია ერთ-ერთ გუბში აი ყველა ერთად მლანძღავდა თან, აი ყველაფერი იცი რის გამო, რომ მე არ ვიყავი პროფესიონალი ვიზაჟისტი და მე როგორ გავბედე ვიღაც პატარა გოგომ, რომ აი ამხელა თქვა და აუდიტორიის წინაშე წარსდექი და თან ამდენი ნახვები და ფოლოვერები დავაგროვე და ნუ ეს იყო მთავარი მიზეზი, იმიტომ რომ სხვა ვიზას მე ვერ ხედავდი და არაფერი უბრალოდ როგორ გაბედე თაკობით ხა. მაგრამ აი გაბედე გოგო. როგორ გაბედე ამხელა აუდიტორიის მოგროვება. და არაფერი არ უნდა გაკეთო და უნდა დააიგნორო. სხვა გზა არ არის. პირველ რიგში არავითარ შემთხვევაში არ უნდა აყვე, იმიტომ რომ ნუ თუ აყვები და თუ აჩვენებ რომ შენ გამოგიყვანეს წყობილებიდან უარესი ზამე და მიხვდებია რომ ესე იგი მაგას შეძლეს და ამით მოტივაცია მიეცემა. უნდა დააიგნორო და
ინტერნეტში რუცი არის ის ადგილი, სადაც ყველაფერს ძალიან მალე იწყებს. და შეიძლება ის დღეები რამდენიმე ცოტა ისე ვიყავით უცეთ, მაგრამ მე რემდენად ბევრი კარგი რამ მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომ ხა სხვათა შორის ეგრეა. სიცივით მიხსენე. ეგრეა, მეც რასაც ვაკურდები ყოველთვის, ანუ ის იმ ადამიანის ცხოვრებაში უცეთ ისევე უხეშად დაბურინგებენ და სუდად ეპყრობიან, არასწორად ეპყრობიან. შემდეგ ის უფრო დიდ წარმატებას აღწევს და რაღაც პირიქით ბრუნდება. ზოგადად ისეთ რაღაც რაღაც შემცხოვრებაში ყოველთვის ესე იყო, თუ ცუდი რამ მოხდებოდა მერე ყოველთვის კარგი მოყვებოდა ხოლმე. ინდენად კარგი მოტივაცია გოგოებისთვის. თუ ანუ რაცა ცუდი რაღაც ხდება, უნდა იცოდე და მეც ასე ვარ მოლოდინი მაქრო, ანუ ეხა უფრო ძალიან მაგარი რაღაცა. კი, აი ზუსტად. და ხო ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი მოტივაცია, მაგრამ აქ მინდა აღნიშნა, რომ ყოველთვის უფრო მეტი დადებითი იყო ჩემს მიმართ და ეს იყო ყოველთვის ძალიან დიდი მოტივაცია ჩემს რა გამგრძელებინა და დღემ რომ დღემდე ვაგრძელებ და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ, ჩემს გულ შემატკეროს, იმიტომ რომ თქვენ მაძლევთ უდიდეს მოტივაციას. ფაქტობრივად თქვენს გამო ვაქტიურობ ესე, რომ აი თუნდაც ერთი თბილი კომენტარი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და შეიძლება საერთოდ გადაფაროს ის ცუდი კომენტარები. შეიძლება კი არა ასეა. კრიტიკაზე კარგი, ალბათ არაფერი. კი, ჯანსაღ კრიტიკაზე კი მაგრამ ამ ყოველთვის. კი, მაგრამ როდესაც უკვე გადადის, ასე ვთქვათ, ვანძღვაში, აქ უკვე არავის არ აქვს უფლება, რომ შენს პლატფორმაზე მუშემოდიხარ, ვინდა ხოცეთა. ხა, ნუ შემოდის ადამიანი უყურებს გლანძღავს. აი, რატო? ეხლა ვინაცა შემოგიორდა სახლში და გაგლანძღავს. იგივეა. ანუ არ მოგწონს ნუ უყურებს. ნუ მოხვალ. რა პრობლემა? ძალიან დიდი ხანი ის გამო მაკრიტიკებდნენ, რომ ძალიან მკვეთრი მაკიაჟი უკეთებდი. ანუ არა გამოსასვლელ მაკიაჟს, ანუ ხო ხდები? ქორწილში რო ვერ გაიკეთე. ანუ კარგად რო ვერ გაიკეთე. ეხლა გუში რა მაკიაჟს გავიკეთე, იმას ხომ ერთად ვერ გაიკეთე. ეს არის უბრალოდ ვქოთ არტი, ხო, ფერების კომბინაცია, გინდა რომ რაღაც შექმნა. მე იმდენი ხანი ვუხსნიდი და ხალხს ვარწმუნებდი რომ ხალხო არ არის ეს გამო. არ არის პრეტენზია რომ გამოსასვლელი. უბრალოდ შემთთვის ვაკეთებ. მე მიეჩვენენ, იცი? და ეხლა ეს რაღაცებზე აღარ აქვს. ხო, აღარ აქვს. როგორც და მიკურს ხოლმე რა მიკი. რატო რა აღარ არის? მოხდა. უკვე ჩემგან სადამაკიაჟი უკვეთ. ხო. არა და ძალიან ტრენდული გახდა ეხლა ეს რაღაც მკვეთრი განათელი ფერები. და ყველა თქვილობს რომ ამ ტრენდს აყვეთ. კი, კი. ვიღაც გამოსდის, არ გამოსდის. ახლა კი დროა გადავიდეთ იმ სიურპრიზზე, რომელიც დასაწყისში ვახსენე. ეს არის დღეს უნდა აირჩიო შენ. ანუ ერთ ადამიანს და გავაკეთე. კი, ერთ ადამიანს და გავახარო. ეს არის ჩვენი Facebook-ის top fan-ი, რომელსაც Facebook-ი ავტომატურად ადგენს და ერთ-ერთი top fan-იდან, რომელიც რეალურად ჯამში 6 ადამიანს შეადგენს, თაკუა მოიღებს 6 კონვერტს და მას საჩუქრად გადავცემთ. იტალიური პროფესიონალური ხაზის ფურე კოსმეტიკას ნაკრებს თმის მოურისთვის, ანუ შეურჩევთ ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა. და კონვერტების დუშეთში. Та-ра! მოკლედ ეს არის ჩვენი კონვერტები. თითო კონვერტზე არის ერთი top fan-ი და მოკლედ ჩვენ აირჩიე. ნება ის იღბლიანი. იღბლიანი, რომელსაც გადაეცემას საჩუქარი. მე ზოგადად ძალიან ნერვიულობ ხოლმე ეს არჩევის დროს, მეც რომ აქვს ხოლმე გათამაშებები. გათამაშებების ფეილები. რაღაც 30000 ადამიანი რომ მოიწეროს და შენ რა იქიდან ერთი უნდა აირჩიო. რა ძნელია. მოდი ხოს აი ეს. და შედარებით მარტივი ის. ხო, დღეს 6-დან იწეს არჩევა. აბა ნახოთ ვინ არის ჩვენი გამარჯვებული. და ეს ადამიანი არის იო მაკა. ესე უწერია Facebook-სა და აი აქ ჩავსვათ იმ გრაფასთან. სავარაუდოდ მაკა არის აქტიური მომხმარებელი. მაკა იქნება აქტიური. კი, თუ გიო უფრო გაგვიხატება, იმიტომ რომ ძალიან კარგია, როცა მამაკაცი ალბათ ცოლისთვის აქტიურობს, მაგრამ ნუ ორივე შემთხვევაში ძალიან კარგია გილოცავთ გიო მაკა. აი, მე მოგეწონებათ ჩვენი საჩუქარი, აუცილებლად დაგიკავშირდებით მალევე და გადმოგცემთ კუთხის საჩუქარს. აი, ჩვენ კი უკვე დასასრულს ვუახლოვდებით, ძალიან მიხარია და ძალიან გავერთე დღეს ჩვენთან ერთად. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი სტუმარი ხარ და გისურვებ კიდევ რა ვიცი, შემდეგ წელს რომ შევხვდებით, ამაზე გაგვეცინოს და თქვათ, რომ აუ მაშინ 230 გამწერი მყავ და ეხა გამისაგდასი 1000 რომ ეყოლება მაშინ. ხო, კიდევ შევხვდებით ჩვენ და მოკლედ არ მოვაწყენთ ჩვენს მოყურებელს, ჩვენს მომხმარებლებს. გემშვიდობებით სულ ცოტა ხნით და ძალიან მალე ისევ შევხვდებით. დროებით. ორი ტანჩელი მოს. და სიახლე, რასაც ფაქტიურად ამას. ჩემი ტელეფონი დაბოთა და ისევ უყვები. არ მოხვდა. მე რომ დამაშანკაჟო, შეიძლება.